საზღვრის გახსნის გადაწყვეტილებებს საქართველოს ნაცვალგების პრინციპით მიიღებს. უპირობო გახსნა უპირობო გახსნის წინ. ევროპის 5 ქვეყანა საქართველოს მწვანე სიაში. პირველ რიგში ზრუნავ როგორც იმ ქვეყნის მოქალაქეებზე და რეზიდენტებზე, ასევე ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებზე. ნებისმიერი გადაწყვეტილება არის ეპიდემიოლოგებთან შეთანხმებულია. დამატებითი კრიტერიუმები, რასაც ქვეყანა შემომსვლელებს დაუწესებს. გერმანია, საფრანგეთი, ლატვია, ლიტვა და ესტონეთი. ეს ევროპის ის 5 ქვეყანაა, რომელთანაც საქართველოს საჰაერო მიმოსვლა გახსნა. მთავრობის განცხადებით ხელისუფლება აგრძელებს ევროკავშირის წევრ პარტნიორ ქვეყნებთან აქტიურ თანამშრომლობას და რეკომენდაციის შესაბამისად ორ კვირაში ერთხელ მოახდენს პირობების ერთობლივად გადახედვას. საბერძნეთზე, როგორც გამორჩეულ ტურისტულ ქვეყანაში პოსტკოვიდურ ვითარებაზე დაყრდნობით, შეგვიძლია განსაზღვროთ ყველაზე ოპტიმისტური გათვლით ტურისტების ნაკადი შაშანდელის სტატისტიკის დაახლოებით მესამედი იქნება. საქართველოს შემთხვევაში ეს ნიშნავს, რომ თუკი 2019 წლის ივლის-ოქტომბერში ტურისტული სეზონის პიკზე 4 თვეში აღნიშნული 5 ქვეყნიდან მივიღეთ 90,000 ტურისტი, საუკეთესო შემთხვევაში მათ მესამედს, ანუ 30,000 ტურისტი შეიძლება ეწვიოს ქვეყანას. ამ ტურისტთა საშუალო დანახარჯი 1970 ლარს შეადგენს. 60 მილიონი ლარი, ანუ 20 მილიონი დოლარი, რაც შეიძლება ტურიზმის ბრუნვამ შეადგინოს ამ მოცემულობით, შეიცავს გზავრობის ღირებულებას და სასტუმროს. ამასთანავე სხვა დანახარჯებსაც. საინტერესოა აღნიშნული ჯამიდან ნამხელაა ტურისტული კომპანიების გარეთ მოღვაწე გიდების წილი, რომლებსაც არ უწევთ საშემოსავლო გადასახადის გადახდა და რომლებიც საზღვრების გახსნას ითხოვდნენ რამდენიმე დღის წინ ტურიზმის ადმინისტრაციის წინ მოწყობილ აქციაზე. საინტერესოა ის მეთოდოლოგიაც, როგორ ითვლება ქვეყანაში ტურიზმის შემოსავლები და რეალურად რამხელაა მისი აღურიცხავის სფერო. ასევე საინტერესოა, რამდენი ადამიანია ტურიზმის ინდუსტრიაში ჩართული და როგორ აძლევს სახელმწიფო საშუალებას საკუთარი შრომით დაბეგვრის გარეშე მიიღონ შემოსავლები უცხოელი ტურისტებისგან. მთავრობის ადმინისტრაციიდან ჩაგორთება პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ირაკლი ჩიქოვანი, ხოლო სტუდიაში ვისაუბრებთ ეკონომისტ ვახტანგ ჭარაიასთან. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რათა საქართველოში როგორც ჩვენი მოქალაქეების, ისე ჩვენი ქვეყნის სტუმრების ჯანმრთელობა მაქსიმალურად იყოს დაცული. აი ეს განცხადება გააკეთეთ თქვენ დღეს, თუ შეიძლება უფრო დეტალურად რა შეიცვლება ქვეყანაში და როგორი იქნება ის ზომები, რასაც სახელმწიფო მიიღებს იმისათვის, რაც მოახდინოს სრული პრევენცია, ან მაქსიმალური პრევენცია იმისი, რომ შემთხვევით არ გაჩნდეს რაღაც ახალი კერა კორონავირუსის პანდემიის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. მართლაც ყველა გადაწყვეტილება, რომელიც აქამდე ყოფილა მიღებული იყო იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი ქონდა ერთადერთი მიზანი, რომ დაგვეცვა ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობა და უზრუნველყო მათთვის უსაფრთხო გარემო. ეს არის ძალიან აუცილებელი გარემოება, რომელსაც აბსოლუტურად ყველაფრის საფუძველში დევს. აქვე გეტყვით იმას, რომ ჩვენ კარგად გვესმის, რომ მას შემდეგ რაც COVID-19-თან დაკავშირებული ეპიდვითარება მეტნაკლებად იცვლება სხვადასხვა წარმატებით სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა კონტინენტზე. ჩვენ დავინახეთ, რომ 30 ივნისს საქართველოს ევროკავშირმა შეიყვანა უსაფრთხო ქვეყნების სიაში და ეს არის რა თქმა უნდა მისასალმებელი ფაქტი ის, რომელიც ადასტურებს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ და საქართველოს მოქალაქეებმა და ჩვენმა მოსახლეობამ შევძელით ერთობლივ ვართ მიგვეღწია იმ შედეგისთვის, რაც დღეს სახეზე გვაქვს, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტი გახსნილობა უზრუნველყოთ, მაგრამ ყველას კარგად გვესმის, რომ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს სიფრთხილით, თანმიმდევრულად და ეს გადაწყვეტილებები არის და უნდა ეყნობოდეს ეპიდვითარებას, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ის რომ ჩვენ გავხსენით დღეს საზღვრები იმ 5 სახელმწიფოსთან, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ თქვენი გადაცემის ანონსში, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის ასე ვთქვათ სია, რომელიც არ შეიცვლება, ეს სია შეიცვლება. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ მომავალში ჩვენ გვექნება საშუალება უფრო მეტ სახელმწიფოსთან გავხსნათ პირდაპირ მიმოსვლა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს დამოკიდებული იქნება ეპიდვითარებაზე და როგორც იცით, თვითონ ევროკავშირმაც მიიღო იმის თაობაზე გადაწყვეტილება, რომ ყოველ ორ კვირაში გადახედოს უსაფრთხო სახელმწიფოების სიას, რომელიც რომელთა მოქალაქეებსაც ექნება ნებადართული ქვეყანაში შევიდნენ. ჩვენ მიმართავთ დამატებით ზომებსაც, იქნება სპეციალური ელექტრონული ფორმა,
რომელიც შესავსები ექნება აბსოლუტურად ყველა ადამიანს, რომელიც იმოგზაურებს საქართველოში, რათა ჩვენ გქონდეს მაქსიმალურად ზუსტი ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ რა სად იქნება ეს ადამიანი საქართველოში ყოფნის პირობებში და რა თქმა უნდა, ასევე გვაინტერესებს ინფორმაცია მისში საქართველოში ჩამოსვლამდე მოგზაურობის ისტორიის თაობაზე. ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ თქვენ ახსენეთ ახლა სწორედ ერთ-ერთი ის გარემოება, რაც თავიდან კითხეთ, კონკრეტულად როგორ მოხდება გაკონტროლება და თქვენ თქვით, რომ მაქსიმალურად შეეცდებით გქონდეთ ინფორმაცია, ტურისტი რომ ჩამოვიდა, მას ალბათ გადავშნილი აქ იგულისხმება სასტუმრო, მას აქ გარკვეული გადაადგილების ტრაექტორი, ან ისვენებს თქვა რაღაცა პლაჟზე. ანუ აპირებთ, რომ მაქსიმალურად გააკონტროლოთ მისი გადაადგილება, რომ იმ შემთხვევაში თუ კონტროლზე არ არის საუბარი. აბა რას გულისხმობთ? აქ კონტროლზე ნამდვილად არ არის საუბარი, აქ არის ინფორმაციის ფლობის შესაძლებლობაზე იმ შემთხვევაში თუ ჩვენ დაგვჭირდა ამ ადამიანის ადგილსამყოფელის სწრაფი და ოპერატიული მოძიება, რომ გქონდეს მაქსიმალურად შეზღუდული ის არეალი, ის წრე, სადაც შეიძლება ეს ადამიანი იმყოფებოდეს ამ პერიოდში. და ეს როგორ კეთდება? მან წინასწარ განაცხადოს. ჩვენ ასევე გეტყვით იმას, რომ ასევე ავხსნით დეტალურად. დიახ, არსებობს ელექტრონული ფორმა, როდესაც დაიწყებენ ადამიანები დაგეგმარება საქართველოში ვიზიტს, მათ შეიძლება წინასწარ შეავსონ ეს ელექტრონული ფორმა. თავიანთ სახლებში კომპიუტერის მეშვეობით ეს განთავსდება, ეს ელექტრონული ფორმები განთავსდება სახელმწიფოს მიერ, საქართველოს მთავრობის მიერ შექმნილ სპეციალურ ვებგვერდზე stop.gov და მათ ექნებათ ეს საშუალება ბევრად რამდენიმე დღით ადრე გააკეთონ, ასევე ექნებათ ეს საშუალება, რომ აქვე ადგილზე ჩამობრძანების ეს გააკეთონ. კიდევ ერთხელ შეგეკითხებით, შეიძლება. ყველა ტურისტი, რომელიც შემოვა, ეს იქნება, თქვა, კარანტინის გავლით და სხვა ქვეყნებიდან, თუ ეს იქნება აი ამ 5 ქვეყნიდან დღევანდელი მონაცემებით, ისინი შეავსებენ ელექტრონულ ფორმას და ანუ პრაქტიკულად დარეგისტრირდებიან. გურამ, მოდით ესე ნუ ვიტყვით, არა, ესე არ ვთქვათ, მოდი პირველ რიგში დავასრულოთ. ჩვენ ვსაუბრობთ იმ ადამიანებზე, რომლებიც არიან გერმანიის, საფრანგეთის და ბალტიისპირეთის 3 ქვეყნის მოქალაქეები ან რეზიდენტები. ეს ამ სახელმწიფოებთან გაიხსნა თავისუფალი მიმოსვლა. ამაზე არის დღესდღეობით საუბარი. კი ბატონო, და ამ ქვეყნების მოქალაქეები შეავსებენ ელექტრონულ ფორმებს, სად აპირებენ ჩამოსვლას კონკრეტულად. ხო, სწორად მე. ხო, დავაკონკრეტეთ. დიახ. ამას მე გაგვადაცემის მეორე ნაწილში ავხსნი მოგვიანებით, რატომ მაინტერესებს ეს, მაგრამ დიახ ის ამათ შეიძლება წინასწარ შეავსონ ეს ფორმები და რა თქმა უნდა ამათ ასევე შეეძლებათ რომ ეს ფორმები შეასვენ ადგილზე. ასევე მნიშვნელოვანი ინფორმაცია რომელიც აქ იქნება ასახული არის ინფორმაცია საქართველოში შემოსვლამდე, ანუ საქართველოში ჩამოსვლამდე 14 დღით ადრე მათი მოგზაურობის ისტორიის შესახებ, რაც ჩვენ საშუალებას მოგცემს რომ განსაზღვროთ შესაძლო საფრთხეები თუ ასეთი იარსებებს. კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ, ჩვენ კვირის დასაწყისში ყავდა ფინანსთა მინისტრი, რომ აქვე მინდა, არა, მე მეგონა თქვენ დამატებითი კითხვა ქონდათ ამ საკითხთან მიმართებაში, მაგრამ ასევე დავაზუსტებ, რომ აი შექმნილია სპეციალური call-ცენტრის ჯგუფი, რომელიც ამ ადამიანებთან ინკონტაქტებს მათი საქართველოში ყოფნის პერიოდში, რაც საშუალებას მოგცემს ასევე, თუ რაიმე საფრთხე შეიქმნება ვირუსის მართვასთან დაკავშირებით, ამ ადამიანებთან ჩვენ გქონდეს პროაქტიული კომუნიკაცია. ესეც ერთ-ერთი საშუალებაა, რომელიც ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ ის ადამიანები, ვინც გადაწყვიტავენ საქართველოში მოგზაურობას, თავი იგზნონ უსაფრთხო და მაქსიმალურად სახელმწიფო იზრუნებს მათ თაობაზე. ხო, ეს ძალიან მისასალმებელია. პრაქტიკულად თუ კი ნებისმიერ ქვეყანაში ჩამოსულ ტურისტს გაუჩნდა რაიმე სიმპტომი ეჭვი შეეპარა, მას შეიძლება უსწრაფეზად მიიღოს რეაგირება სახელმწიფოსგან, არაჩვეულებრივი გადაწყვეტა ერთ-ერთი. კიდევ ერთი კითხვა კვირის დასაწყისში ჩვენ ყავდა ფინანსთა მინისტრი, მასთან საუბარში და შემდეგაც როცა მე რაღაც გარკვეული სტატისტიკები მოვიძიეთ, აი როგორც შეიძლება ხა შევაფასოთ აქტიური სეზონი, აი თქვა 4 თვე ივლისიდან ოქტომბრის ჩათვლით, პრინციპში თუ შარშანდელ სტატისტიკას დავეყნობით, რაღაცა ძალიან დიდი სარგებლელი შეიძლება აქედან ვერ მივიღოთ რეალური გათვლით. ანუ უფრო მეტად რაზეა გათვლილი გათაურობის გადაწყვეტილება, თუნდაც გახსნას ეს საზღვრები, ეს არის უფრო კეთილინების ჟესტი, ესე ვთქვათ, რაკი ჩვენ შეგვიყვანა ეს თქვათ იმ სიაში რაღაცნაირად ეს გამოვიყენოთ, თუ ეს რაიმე უფრო ეკონომიკური მოტივებით არის განპირობებული. გურამ, მე ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ კოვიდმა შეცვალა ჩვენი ყოველდღიურობა, შეცვალა ჩვენი ყოფის წესი და არა მარტო საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთ. მაგრამ როგორც თავიდანვე საუბრობდით, ჩვენთვის პირველი ამოცანა იყო COVID-19-ის გავრცელების შეკავება. ეხლა ჩვენი შემდგომი ამოცანა არის ის, რომ რაც შეიძლება სწრაფად და მაქსიმალურად
მაქსიმალურად საფრთხის დონის შემცირების გათვალისწინებით ჩვენ დაუბრუნდეთ ნორმალურ ეკონომიკურ აქტივობებს და ზოგადად დაუბრუნდეთ ნორმალურ ეკონომიკურ ცხოვრებას. საქართველოს ბუნებრივი მდგომარეობა, საქართველოს სახელმწიფოს ბუნებრივი მდგომარეობა არის ის, რომ სახელმწიფო არის გახსნილი საინტერესო ჩვენი ევროპელი კოლეგების, ევროპელი პარტნიორებისათვის და ევროპის მოქალაქეებისათვის ჩვენ ვიწყებთ ნელ-ნელა ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ დაუბრუნდეთ ჩვეული ცხოვრების რიტმს. თუმცა ჩვეული ცხოვრება და ნორმალური ყოფა არ იქნება ისეთივე, როგორც აქამდე მქონდა. ჩვენ ამაზე სოფლიო ექსპერტები საუბრობენ ის, რომ ახალი ნორმალური პირობების ბჭყალებში, ახალი ნორმალური პირობების შეგუება მოგვიწევს. ჩვენთვის ეს არის პირველი ნაბიჯი იმისკენ, რომ დაუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრების რიტმს და ნორმალურ ეკონომიკურ აქტივობებს. რაც შეეხება კონკრეტულად ტურიზმის სექტორს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნამდვილად საერთაშორისო ტურიზმის თვალსაზრისით ჩვენ ვერ გვექნება ისეთი აქტივობა, ვიზიტორების თვალსაზრისით ვერ გვექნება ისეთი აქტივობა, რომელიც აქამდე მქონდა, ეს ერთმნიშვნელოვანია ცალსახა, თუმცა მე არ მინდა რაღაცაერად უხერხულად გამომივიდეს, მაგრამ არ ამგონია, რომ საქართველოს შემთხვევაში ისე როგორც სხვა დანარჩენ შემთხვევებში ჩვენ პირდაპირ შეგვეძლოს სხვა ქვეყნების მაგალითების გადმოტანა, ჩვენ გვჭირდება ადაპტირება ტურიზმის გახსნილობის თვალსაზრისით სხვა ქვეყნების პრაქტიკისა და რა თქმა უნდა ჩვენი მიგნებების გათვალისწინებით და ასევე ციფრებით. ციფრები ალბათ ნამდვილად იქნება შორს იმ ციფრებისგან, რომელიც თავის დროზე არსებობდა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ მთლიანად სახელმწიფო, მთლიანად თითოეული ჩვენი მოქალაქე და თანამოქალაქე მაქსიმალურად რომ შევეცადოთ, ხელი შევუწყოთ ადგილობრივ ტურიზმს და ბევრი საქართველოს მოქალაქე გადიოდა ევროპის საქართველოს საზღვრებს გარეთ და არა მარტო ევროპის ქვეყნებში, მათ გამოიყენონ ის ბრწყინვალე შესაძლებლობები, რომელიც ტურიზმის თვალსაზრისით ქვეყნის შიგნით არსებობს. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ არ არის საუბარი კომპენსირებაზე და გათანაბრებაზე იმ შემოსავლებთან, რაც ადრე არსებობდა, აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ გადავდგათ პირველი ნაბიჯები იმისათვის, რომ დაუბრუნდეთ ნორმალურ რიტმს. მადლობა ბატონო ირაკლი ჩართვისთვის და ამ დამატებითი განმარტებისთვის. გადმოვინაცვლოთ სტუდიაში, ვახტანგ მოგესალმები. შენ დღეს მე გავაკეთე გარკვეული გამოთვლა სტატისტიკაზე დაყნობით, შენ დღეს გქონდა იგივე ტიპის შეხედულება, ანუ როცა ჩვენ საუბრობთ და ამას მოყვა რაღაცა უკვე ერთგვარი აღტაცება განსაკუთრებით ამ სფეროში ჩართული პირთა ნაწილისგან, რომლებიც იძახიან, რომ აი ხო ვიძახდით, გაიხსნა რაღაცა მაინც იქნება. აი ეს ჩვენ გვიყვარს ხოლმე ესეთი უფრო ბუნდოვანი ცნებებით ოპერირება და ამ ყველაფერს აქვს კონკრეტული სტატისტიკა. ჩემი გამოთვლით 2019 წლის ივლის-ოქტომბერი, ეს არის რეალური სეზონი, რაც ჩვენ შეიძლება ეხლა ვისარგებლოთ ამითი ოქტომბრის შემდეგ კიდევ არ ვიცით ეს პანდემია როგორ იქნება და უკვე სხვა სეზონი მოდის ტურისტული თვალსაზრისით. 5 ქვეყანა, რომელიც ამოვიღე, ის ჩამოთვლილი 5 ქვეყანა, რომელიც გავხსენით, აი ამ 4 თვის პერიოდი 2019 წლის ეს ტურისტთა რაოდენობა, რაც მივიღეთ ამ ქვეყნებიდან, არის 90-92,000 ტურისტი. არსებობს მოდელირება საბერძნეთზე და იქ BBC-ს სერიოზული სტატია გამოქვეყნებული ამის შესახებ. ნუ აი მესამედი საბერძნეთში იძახიან, რომელიც გახსნა ასევე და იღებს შიგნით ბევრად უფრო ახლოს უკეთესი ტურისტული მიმართულება, იღებს ტურისტებს, რა თქვა რომ აი მესამედი შარშანდელი სტატისტიკის თუ მივიღეთ, ეს იქნება საუცხოო მაჩვენებელი, ოღონდ რაღაცამ იმუშაოს და გადარჩეთ. ანუ თუ მესამედია გათვლა, ეს არის სადღაც 30,000 იგივე რომ გადმოვიტანოთ საქართველოზე 30,000 ტურისტი. შენი აზრით რა არის ეს რიცხვი, რას შეიძლება ეყოს ესე ვთქვათ ბჭყალებში ეს რიცხვი და როგორ უყურებ აი დღევანდელი გადასახედიდან აი 2020 წლის სეზონს? მადლობა გურამ შეკითხვისთვის. ესე იგი, შემდეგნაირად რომ დავაფორმულიროთ ეს საკითხი. წლის ბოლომდე რა რაოდენობის ვიზიტორების მიღება ჩვენ შეგვიძლია შარშანდელ ანალოგიურმა ჩვენს რო დავეყრდნოთ. სრული 100% რომ შემოვიდეს, როგორც შარშან იყო იმდენივე რომ შემოვიდეს წლის ბოლომდე ვიზიტორები, ჩვენ მივიღებთ აი ამ 5 თვის 6%-ს. ანუ 5 თვეში რაც უნდა მიგვეღო, იმის 6%-ს მივიღებთ ამ კონკრეტული 5 ქვეყნიდან ვიზიტორების ჩამოსვლის შემთხვევაში. ანუ გამოდის რომ ანუ 100%-იანი გამეორების შემთხვევაშიც კი მთლიანი ტურიზმის ეს ხოდა 6%-იან წილში არის. ტურიზმის ის რაც ჩვენ შარშან ყველა ქვეყნის ჩათვლით რო ავიღოთ, ყველა ქვეყნის ჩათვლით ხო უნდა მიგვეყო რაღაც 100%. იმას რომ გამოვაკლოთ, პირობით დავასახელოთ ჩინეთი, ამერიკა, ირანი,
ჩვენი მეზობელი რუსეთი, თურქეთი, სომხეთი, ასე შემდეგ რომ გამოვაკლოთ და დავტოვოთ ის 5 ქვეყანა, რომელზეც არის საუბარი რომ გაიხსნება საზღვრები, ჩვენ მივიღებთ მხოლოდ 6% ვიზიტორებისა, რომლებსაც ჩვენ ვიღებდით ჩარშან. თუმცა აქაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ იგივე საბერძნეთის მოდელირებასთან დაკავშირებულ საკითხს თუ გადმოვიტანთ საქართველოსაც, მაშინ ეს 6% შესაძლებელია რეალურად გახდეს 2%, არა უმეტეს. ანუ სადღაც 2-დან 6%-ად წლის ჭრილში, მაგრამ წლის ჭრილში არა, ბოლო 4 თვის დარჩენილი თვეების რაოდენობა. კი ბატონო, მაგრამ მე იქ არც წავსულ არ მთლიანი ტურიზმი, ანუ პირდაპირ რომ დავკონკრეტდეთ დღეს არსებულ ვითარებაზე, ჩემი გათვლები არის ამგვარი. ეს ტურისტთა საშუალო დანახარჯი მე თანხებში გადმოვიყვანე, იმიტომ რომ სტატისტიკა ითვლის როგორც ვიზიტორების რაოდენობას, ამის აღრიცხვა ბევრად ზუსტია, ასევე ტურიზმის, ქართული ტურიზმის შემოსავალსაც. მე მინდა კითხვა მის მეთოდოლოგიაზე, თუ ჩემი გამოთვლით ეს გამოვიდა, ნუ საშუალოდ ამ 5 ქვეყანაზე არის 1970 ლარი ერთ ტურისტზე დანახარჯი. ეს არის 60 მილიონი ლარი, ანუ 20 მილიონი დოლარი. სულ საუბარი არის აი ამ მოცულობის რესურსზე, რომ ოღონდ ესეც არის ბრუნვა. ამაში შედის ავიაბილეთი, ამაში შედის სასტუმრო, ის რაც ადვილად დათვალე და გაზომვადია. როგორ ვითვლით ჩვენ შემოსავლებს, თუ გაქვს ინფორმაცია, ანუ სტატისტიკა როგორ წარმოებს, რა პარამეტრების განსაზღვრით, რათა ამას ვსვავ, იმიტომ რომ გავარკვიო, რამდენი არის ის რაც თქო დანახარჯი რაც ჩანს და რა არის ის დანახარჯი, რაც ტურისტი ხარჯავს, თუმცა პირდაპირ ამის აღრიცხვა ვერ ხერხდება. კი ბატონო, ესე იგი თქვენ იწყებთ ივლისიდან და 4 თვის სტატისტიკას აკეთებთ. მე რაც სტატისტიკა გავაკეთე დღეს იყო აგვისტოდან დეკემბრის ჩათვლით, რადგანაც აგვისტოდან გაიხსნება სავარაუდოდ საზღვრები და დეკემბრის ჩათვლით წლის ბოლომდე, ანუ დავიანგარიშე გამოდიოდა რომ შარშან ანალოგიურ პერიოდში ჩვენ 1.5 მილიარდ დოლარის შემოსავალი მივიღეთ. თუ აი ამ 5 ქვეყნიდან მოსალოდნელ შემოსავალს გავითვალისწინებთ, გამოდის დაახლოებით 80 მილიონი დოლარი. ანუ 6% რომ გამოთვალო? ხო, 6% კი ბატონო და გამოდის რომ 1.5 მილიარდიდან ჩვენ დაახლოებით 80 მილიონი დოლარი ცოტა მეტის მიღების შესაძლებლობა გვაქვს. ისიც ოპტიმისტური შეხედულებით, აი ხშირად არის და ესეც გავითვალისწინე, რომ ამბობენ ეხლანდელი ვიზიტორი უფრო მეც დახარჯავს, იმიტომ რომ ეხლა შედარებით დაბალმხარჯველი ვიზიტორები მოაკლდება ტურიზმს, იმიტომ რომ რეალურად მათ შეიძლება უფრო მეტი პრობლემა შეექმნათ ვიდრე შედარებით დიდრებს და ეს შედარებით დიდრები უფრო იმოგზაურებენ დღევანდელ რეალობაში და შესაძლოა მათ ცოტა მეტიც კი დახარჯონ ვიდრე შარშან. ამას ამ 80 მილიონს წლის ბოლომდე, რაც პრინციპში იგივეა, რაც მე დავთვალე ოღონ აი ამ 4 თვეში და მე დავთვალე მესამედი, პრაქტიკულად იგივეს ვთვლი, ოღონ შენ ვთვლი 100%-ზე. აი თუ კი 2019 წლის მაჩვენებელი იქნება. კი ბატონო, მაგრამ ესეც არ გვაძლევს არაფერ საკუთრებულ შესაძლებლობას. 5 ქვეყანა რო რა თქმა უნდა ვერ გაუთანაბრდება თლიან ტურისტს, ეგ ხომ ხო, ამიტომ ეხლა უყურეთ გურამ რომ აი ესე იგი ეს კარგია, ცუდი არ არის, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ რომ ჭარბი მოლოდინები არ უნდა კონდეს აქედან და ტურიზმის სექტორს არ უნდა კონდეს ჭარბი მოლოდინი, რომ ამ 5 ქვეყანასთან საზღვრის გახსნამ შესაძლოა ისინი ყველანაირ რისკებს აარიდოს. თუ ადგილობრივი ტურიზმი არ ჩაერთო საქმეში და თუ ადგილობრივი ვიზიტორები აქტიურად არ შეუერთდნენ უცხოელ ვიზიტორებს, შეუძლებელია ამ 6%-მა დააბალანსოს ტურიზმის ინდუსტრიის გამოწვევა, რომელიც მას დღეს აქვს. გარდა ამისა, უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ გარკვეული რისკიც მოაქვს ამ საზღვრების გახსნას, მიუხედავად იმისა, რომ შედარებით და ყველაზე მეტად დაცული ქვეყნებიდან ვიწყებთ ჩვენ საზღვრების გახსნას, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ნულის ტოლია ამ ქვეყნებში ყველგან პანდემიის მაჩვენებელი. შესაბამისად, გარკვეული რისკი და გარკვეული ესე ვთქვათ სირთულეები მაინც ახლავს ამას და თუ მარტივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს არსებულ ვითარებასთან შედარებით, თუ კი რაღაც ნულოვან წერტილს ავიღებთ, ცხადია რომ რისკი მატულობს. მე ჩვენ ხედავთ, რომ ბოლო დღეების განმავლობაში გვაქვს ერთეული შემთხვევები, რაც ქვეყანაში ფიქსირდება და ყველა მათგანი უკავშირდება ან საკარანტინე ზონას, ან იმპორტირებულია, ხო? პრაქტიკულად ქვეყანაში შიდა გადაცემა არ არსებობს. და ცხადია რომ აი ამ ფონზე ამას როგორც კი შეცვლი, ერთ-ერთი წყარო უკვე შეიძლება რომ კარანტინის გარეშე შიგნით ხვდება ადამიანი, რომელიც იმაზე მეტი რისკის მატარებელია ვიდრე საქართველოს ბინადარი. კი ბატონო, და ამას ისიც რომ დავამატოთ, რომ ჩვენ უახლოეს პერიოდში რომ გავხსნათ სხვა ქვეყნებთან საზღვარი, მატულობს კიდევ უფრო მეტად რისკი და ის შემოსავალი, რომელსაც ჩვენ ამ რისკის საპირწონედ ვიღებთ, ერთი მხრივ მიზანშეწონილია, მაგრამ ესეც როგორ გითხრათ, აი სიტუაციას გააჩნია, შეიძლება გაგვიმართლოს, შეიძლება ძალიან არ გაგვიმართლოს და შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგია ამ 5 ქვეყანასთან საზღვრის გახსნა და შედარებით უსაფრთხო ქვეყნებთან ხსნით და ოდესღაც ხო მართლა უნდა გავხსნათ ეს საზღვრები, მიუხედავად ამისა, მაინც გარკვეული რისკის ფაქტორიც გასათვალისწინებელია, რომელიც აგრეთვე ეს რისკი შეიძლება ხარჯში გადაითარგმნოს საბოლოო ჯამში. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ამ პანდემიის კურნალობის ხარჯი ძალიან დაწვის ქვეყანას. ერთი წუთი დავრჩა და ბოლო კითხვა ახსენე სტატისტიკა, ჩვენ ახლა ოპერირება გავაკეთეთ იმ მონაცემებით, რაც ჩვენ მოვიძიეთ და ქონდა, რამდენად ასახავს ეს სტატისტიკა, ისე
მეთოდოლოგიაზე დაუბრუნდები კითხვას, რეალურად ამ ინდუსტრიის ზომას, იმ ბრუნვას, რაც ტურიზმის კუთხით ბრუნავს ქვეყანაში, იმიტომ რომ ტურისტს აქვს გარდა იმ ხარჯისა, რაც ფიქსირებულია, ხო, აქვს ხარჯი, რომელიც არ ჩანს, უბრალოდ იხდის cash-ს და ამაზე ძალიან ბევრი ადამიანი წყობს. რა სიტყვი ამასთან დაკავშირებით? ესე იგი, არსებობს ორი მიდგომა, თუ როგორ ითვლიან ვიზიტორების მიერ დახარჯულ ფულს. ერთი არის ბარათებით გატარებული და მეორე არის გამოკითხვის საფუძველზე. აი, ის თანხები, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, არის გამოკითხვის საფუძველზე დადგენილი. მაგრამ ეს შეიძლება ცალკეულ შემთხვევაში ცდომილებას იძლეოდეს, ვიღაცა უფრო ნაკლებს ამბობდეს სხვადასხვა მიზეზის გამო, თუ რამდენიც აპირებს რომ დახარჯოს ქვეყანაში რამდენი დახარჯა და ვიღაცა ცოტა მეტსაც ამბობდეს სხვადასხვა მიზეზების გამო. მაგრამ მრავალწლიანი, ესე ვთქვათ, გამოკითხვების შედეგებია ეს და შესაბამის, ესე ვთქვათ, კალიბრაციით და გახშირვით და გაფილტრით მიღებულია ის რიცხვები, თუ რამდენს ხარჯავს თითოეული ვიზიტორი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ძალიან მიახლოებულია რეალობასთან. თითოეული ვიზიტორისთვის შეიძლება განსხვავებული იყოს, მაგრამ გასაშუალებული მაჩვენებელი საკმაოდ ზუსტია და ის 3 მილიარდ 200 მილიონი დოლარი, რომელიც ჩვენ ჩარჩა მივიღეთ ტურიზმიდან, სწორედ ამ რიცხვებზე დაყრდნობით არის გაანგარიშებული. შესაბამისად ჩვენც ამ რიცხვებით ვოპერირებთ. კი ბატონო, საინტერესოა, ჩვენ დავალოდოთ იქაო საინტერესო პასაჟი ქონა ირაკლი ჩიკოვანს, რომელსაც თქვა, რომ უფრო მეტი რეგისტრაცია იქნება საჭირო. მე ვფიქრობ, რომ სტატისტიკისთვის ჩვენ ეს თუ კი მოხდება არა მხოლოდ საზღვრის კვეთის აღრიცხვა, არამედ დეტალურად მოხდება აღრიცხვა, რომ კონკრეტულად სად მიდის შემოსული ადამიანი საზღვრის შემდეგ, სანამ დაარეგისტრირდეს, ჩვენ იმედი მაქვს, რომ გვექნება უფრო ზუსტი სტატისტიკა, რომ როგორია მოგზაურობის პორტფელი და როგორი არის აქ იმ უფრო მეტად არაფორმალური სექტორის წილი, რომელიც დაკავშირებულია ტურიზმის ინდუსტრიასთან, გულისხმობ გიდებს და სხვა ადამიანებს, რომლებიც მე როგორც წინა გადაცემაში აღვნიშნე და მოყვა, მათ თქვა, ცუდი გამოხმაურება, რომლებიცაც არ უწევთ შემოსავლო გადასახადის გადახდა. შემდგომი დახმარებებისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად დაინახავს სახელმწიფო, რომ ვის უფრო მეტი დახმარება სჭირდება, ვის შედარებით ნაკლები. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო სწორედ აი ამ ჯგუფის მიმართ ძალიან სპეციალური გამარტივებული კრიტერიუმები შეიმუშავა იმისათვის, რომ დახმარება გაეწიათ, ეს ინფორმაციაც ჩვენ მივიღეთ, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, რა იქნება ტურისტული ნაკადი და ასე შემდეგ. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია, ეთერში დავბრუნდებით ხვალ 5 საათიანი ქრონიკის შემდეგ. ნახვამდის.